ახლა კი კულტურის დროა. სერგო ფარაჯანოვის ნაკლებად ცნობილი კერძო კოლექციებში დაცული ნამუშევრების გამოფენა გაიხსნა დღეს თეატრის, მუსიკის, კინოსა და ქორეოგრაფიის მუზეუმში. გამოფენაზე 60-მდე ექსპონატია წარმოდგენილი. მათ შორისაა ფარაჯანოვის მიერ დამზადებული რამდენიმე ქუდი, თოჯინა, კოლაჟი, გრაფიკული ნამუშევრები, ცნობილი კოსტუმები და სხვა. გამოფენა კულტურის სამინისტროს მიერ არის ორგანიზებული და მისი დათვალიერება ნებისმიერ მსურველს 18 თებერვლამდე შეუძლია. ეს არის პირველი გამოფენა სერგო ფარაჯანოვის გარდაცვალების მერე. 90 წელს გარდაიცვალა და მსგავსი გამოფენა ჯერ არ ყოფილა. და ექსპონატების შეგროვება მოხდა კერძო კოლექციებიდან, იმიტომ რომ როგორც თქვენთვის ცნობილია, მთელი ეს კოლექცია გატანილია ერევანში და არის არაჩვეულებრივი მუზეუმი, ფარაჯანოვის სახელობის მუზეუმი შექმნილი. საქართველოში აი კერძო კოლექციებში და რამოდენიმე მუზეუმში თუ ნახავთ შემორჩენილ ექსპონატებს. ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ბევრი მნახველი ეყოლება ამ გამოფენას. მართალია ეს ჯერჯერობით არის მცირე მასშტაბიანი გამოფენა, მაგრამ ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ იმდენად დაინტერესდება თბილისელი მაყურებელი, რომ 2014 წელს კიდევ აღვნიშნებთ მის 90 წლის იუბილეს.